ტელეკომპანია იმედი და პრაიმ შოუ სტუდია წარმოგიდგენთ. მოგესალმებით. დღევანდელ ჩემს გადაცემაში მე სტუმრად მოვედი საქართველოს პრემიერ-მინისტრთან, ბატონ ირაკლი კობახიძესთან და ეს ფორმატი სწორედ ამ შენობაში ჩაიწერება, სადაც ცოტა ხანში მე ბატონ ირაკლის პირადად შევხვდები. ბატონო ირაკლი, სალამი. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ დრო გამოყავით. მადლობა პირიქით. მადლობა. დარწმუნებული ვარ, რომ საინტერესო დიალოგი გვექნება. ნაც. ჯერ ოთახში შევიდეთ. ისე ბატონო ირაკლი, იმას სტატისტიკას თუ აწარმოებთ დღის განმავლობაში რამდენი შეხვედრა გიწევთ ხოლმე საშუალოდ? გააჩნია არის ხოლმე, რა ვიცი, ზოგჯერ არის 10-12 შეხვედრა ერთ დღეში, შეიძლება მეტიც იყოს, რა ვიცი. საშუალოდ შეხვედრა ალბათ 1, 5, 6 გვიწევს დღეში. უფრო მეტი თქვენ ოთახშია თუ შეხვედრების ოთახში ხოლმე? გააჩნია უფრო მეტი მაინც ალბათ შეხვედრების ოთახში. შეგიძლია თქვენი ოთახი დავათვალისწინოთ? ბუნებით. ანუ დღის უმეტეს ნაწილს ხედი გადასარევი გაქვთ აქედან. ჩანს პარლამენტის შენობა. კი. ამე განსაკუთრებით განათებული როცა ადგილის. და აქ ატარებთ ძირითადად კი. რამოდენიმე საათს, ხო ალბათ? კი, შეხვედრებიც მაქვს ხოლმე ამ ოთახში, ნუ გამომდინარე იქიდან ვინ მოდის ალბათ. შეიძლება აქაც მივიდე? აქ ძირითადად სხვადასხვა საჩუქარია. წიგნები და სუვენირები. ჩემთვის პატივია თქვენთან ვიმყოფებოდე და მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენი ქვეყანა ძალიან რთულ გზას გადის და ასე თქვენს მიმართ განსაკუთრებული გულშემატკივრობა გვაქვს მე ჩემს მეგობრებს და მე ვიცი რომ დიდი არმია ამ ადამიანების. ჩვენ ბოლო ინტერვიუ ჩავწერეთ თითქმის 4 წლის წინ და 4 წლის თავზე თქვენს დღის წესრიგში რა შეიცვალა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში? მადლობა პირველ რიგში, პირიქით ჩემგან მადლობა, საინტერესო გადაცემა გაქვთ ძალიან და მიხარია რომ უკვე მეორედ ვარ ამ გადაცემის მონაწილე. ნუ ეს წლები რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო იყო და წინა გადაცემის შემდეგ შეიცვალა ბევრი რამ, ზოგადად ქვეყანაში, მათ შორის ჩემთან მიმართებითაც, მათ შორის პოზიცია შევიცვალე, მანამდე ვიყავი პარტიის თავმჯდომარე, ახლა ვიყავი პრემიერ-მინისტრის თანამდებობას და ესეც, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვან ცვლილებებთან არის დაკავშირებული. ნუ ქვეყანას რაც შეეხება, შეიძლება თამამად ითქვას, რომ ეს იყო ჩვენი ქვეყნისთვის ერთ-ერთი ყველაზე რთული სამი-ოთხი წელიწადი, რაც გამოვიარეთ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. და ეს ყველაფერი პირველ რიგში უკავშირდება იმას, რომ რეგიონში დაიწყო ძალიან მასშტაბური ომი, ვგულისხმობ უკრაინის ომს, რა თქმა უნდა, და გაჩნდა ინტერესი საქართველოს მიმართ, რომ ჩვენც პირდაპირ ყოფილიყავით ჩართული ამ სამხედრო კონფლიქტში. აქ თქვენც შეგიძლიათ წარმოიდგინოთ, რამდენად რთული იყო ჩვენთვის გადაწყვეტილებების მიღება. რეალურად იყო, ახლა უკვე ღიად საუბრობს ამერიკის შეერთებული შტატების ახალი პრეზიდენტი, რომ რეალურად ეს არის ომი ორ დიდ ძალას შორის. ეს არ არის მხოლოდ, ასე ვთქვათ, რუსეთ-უკრაინის ომი, ეს არის ომი ორ დიდ ძალას შორის. და ასეთ დროს, როდესაც ხორციელდება ძალიან დიდი წნეხი ჩვენაირ პატარა ქვეყანაზე, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან რთული და ეს არის დაკავშირებული ძალიან რთული გადაწყვეტილებების მიღებასთან უმაღლესი ხელისუფლების მხრიდან. თუმცა, ნუ ჩვენ მოახერხეთ ის, რომ ეს სამი-ოთხი წელიწადი, ურთულესი სამი-ოთხი წელიწადი გავიარეთ წარმატებით და მთავარი შედეგი, რაც რჩება, არის ის, რომ ქვეყანამ თავიდან აირიდა ომი, ქვეყანას აქვს მშვიდობა და ამის ხარჯზე, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი პრიორიტეტი რაც არის ჩვენთვის ეკონომიკის ზრდა, აქაც ვაღწევთ წარმატებას. პირველ ადგილზე ვართ არა მარტო ფართო რეგიონში, არამედ ევროპაშიც ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლებით 2021 წლიდან მოყოლებული. ეს არის შედეგი, სუფთა შედეგი, სუფთა ნაშთი, რასაც ეძახიან, არის ის, რომ გვაქვს მშვიდობა და გვაქვს ძალიან სწრაფი ეკონომიკური წინსვლა. დოლარში ჩვენ საქართველოს ეკონომიკა ორჯერ და მეტად გავზარდეთ ამ 4 წლის განმავლობაში, რაც არის უპრეცედენტო ზრდა. პარტიის თავმჯდომარეობიდან პრემიერ-მინისტრობამდე. ელოდით თუ არა, რომ ეს დღე დადგებოდა, რომ ერთ დღეს თქვენ გახდებოდით ჩვენი ქვეყნის პრემიერ-მინისტრი? ნუ ამაზე არ მიფიქრია, სიმართლე რო გითხრათ, გულწრფელად ვამბობ, მე სხვადასხვა პოზიცია მეკავა სხვადასხვა დროს. რა თქმა უნდა, სპეციფიკით განსხვავებულია ყველა სხვა თანამდებობისგან პრემიერ-მინისტრის თანამდებობა. გამომდინარე იქიდან, რომ აქ ხარ კონკრეტულ საქმეებზე პასუხისმგებელი, რომელიც ქვეყნის განვითარებას პირდაპირ უკავშირდება, ხო? მეტი სტრესია? არის კი, რა თქმა უნდა, ანუ პასუხისმგებლობაც უფრო დიდია და ამასთან არის ბუნებრივია, თქვა რა, სტრესი დაკავშირებული. ნუ პირველი კვირები იყო ყველაზე სტრესული, რომ გავიხსენო, შარშანდელი წელი, იმიტომ რომ ადაპტაციას მაინც გარკვეული დრო ჭირდება, ანუ სრულიად სხვა სპეციფიკის საქმეს უნდა მოკიდო ხელი, ამას სჭირდება ადაპტაცია და ეს ადაპტაცია ყველაზე სტრესული იყო, მერე რა თქმა უნდა ეჩვევი ნებისმიერ, ასე ვთქვათ, პოზიციას. გარედან ცოტა სხვანაირად ჩანდა, ხო ალბათ? კი, რა თქმა უნდა, ეს ყოველთვის ესეა. ანუ რაღაცა პოზიციას გარედან რო უყურებ არის სხვა და რო შედიხარ, მერე ნუ რეალობა რა თქმა უნდა ყოველთვის განსხვავებულია ხოლმე, ეს ნორმალურია. საინტერესოც არის ძალიან, განსხვავებით, ასე ვთქვათ, წმინდა ვიწრო, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პოზიციისგან. აქ გაქვს ცოტა მეტი შესაძლებლობა, რომ კონკრეტული საქმეები აკეთო. ანუ როცა ხარ მაგალითად პარტიის თავმჯდომარე ან პარლამენტის თავმჯდომარე, იქ შენი მთავარი ამოცანა არის, რომ პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, ურთიერთბრძოლაში მიაღწევინო წარმატებას. აქ ამასთან ერთად პირდაპირ შენ საქმიანობასთან არის დაკავშირებული იგივე კონკრეტული პროექტების წარმატებით განხორციელება, ამიტომ ინტერესიც მეტია. და ქვეყნის წინსვლა. ხო, ნუ პირდაპირ ხო, ანუ იქ საუბარია ეკონომიკურ განვითარებაზე, ინფრასტრუქტურის განვითარებაზე, შეგიძლია წამოიწყო ახალი პროექტები, მათ შორის მასშტაბური პროექტები, ანუ ბევრად მეტი, ასე ვთქვათ, ინიციატივებისთვის გაქვს სივრცე და არეალი, როდესაც ხარ პრემიერ-მინისტრი, ნუ ამ კუთხით, რა თქმა უნდა, საინტერესო არის ეს პოზიცია. მინდა გკითხოთ მნიშვნელობისა და ფაქტორის შესახებ მას შემდეგ, რაც ბატონი ბიძინა აქტიურად დაუბრუნდა პარტიულ საქმიანობას. ნუ ზოგადად ბატონ ბიძინას როლი არის პირდაპირ ვიტყვი განუზომელი გადაჭარბების გარეშე. ნუ ერთი რომ მივყვეთ 2011 წლიდან პროცესებს, ამ ადამიანმა შეძლო შეუძლებელი. ანუ მე მახსოვს ძალიან კარგად 2011 წლის ვითარება, ადამიანებს არავითარი იმედი არ ქონდათ იმისა, რომ რაიმე შეიძლება შეცვლილიყო, ამ დროს ვითარება იყო უმძიმესი, ყველას გვახსოვს რაც ხდებოდა მაშინ. რამდენიმე დღის წინ იყო საგამოძიებო კომისიის სხდომა, სადაც კიდევ ერთხელ კონკრეტულ მაგალითზე გავიხსენეთ ის, თუ როგორ ხდებოდა ადამიანების წამება, რა პირობები იყო ციხეებში, როგორი ზეწოლა მიდიოდა ბიზნესზე, ბიზნესის რეკეტი აბსოლუტურად სისტემური ხასიათის იყო და ეს შემდეგ და ეს შემდეგ, ხო, ანუ ამრავი უმძიმესი პრობლემა იყო და არავითარი იმედი არ არსებობდა, ოპოზიცია იყო უკიდურესად სუსტი და ამ ფონზე პოლიტიკაში შემოვიდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი. იქაც ბევრი პესიმისტურად იყო განწყობილი, საერთო სურათიდან გამომდინარე, თუმცა მან თავისი, ასე ვთქვათ, ტაქტიკური ნაბიჯებით და რამდენჯერმე მაქვს ნათქვამი და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ რაღაც ჭადრაკისებური გათვლა შეუძლია მას თავისი ნაბიჯების, სვლების და მხოლოდ ასე იყო შესაძლებელი 2012 წელს ცვლილებების განხორციელება. მაშინაც იყო ძალიან დიდი ინტერესი ქვეყნის გარედან. ეს ინტერესი იყო საპირისპირო. ანუ ინტერესი იყო სწორედ იქით მიმართული, რომ ცვლილებები არ მომხდარიყო, თუმცა ამის გათვალისწინებითაც იმოქმედა ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა და ყველაფერი ისე დაალაგა, რომ საბოლოო ჯამში შეუძლებელი გახდა მათ შორის გარე ძალებისთვის არჩევნების შედეგების გაპროტესტება და ქართული ოცნების გამარჯვების გაპროტესტება. შემდეგი წლებიც იყო ძალიან რთული, იყო კოალიცია, აბსოლუტურად ეკლექტური და იქაც 4 წელი ისე გაიარა ქვეყანამ და მათ შორის ჩვენმა გუნდმა, რომ ეს გამოწვევები წარსულს დარჩა და 2016 წელს შეიცვალა მოცემულობა, ანუ კოალიციურობიდან ჩვენ გადავედით უკვე ქართული ოცნების, ასე ვთქვათ, ერთპარტიულ უმრავლესობაზე, რამაც სტაბილიზაციისთვის, ვითარების სტაბილიზაციისთვის შექმნა ძალიან კარგი პირობები. შემდეგ იყო ასევე 2020 წელი, საკმაოდ რთული პერიოდი, შემდეგ ოთხწლიანი 16 ოცნების პერიოდი. ყოველ ჯერზე, რა თქმა უნდა, ბატონო ბიძინა ივანიშვილი იყო მთავარი ფაქტორი, რომელიც სტაბილურობას განაპირობებდა და განვითარებას განაპირობებდა ჩვენს ქვეყანაში. ახლაც ძალიან მნიშვნელოვან მომენტში მიიღო ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვეტილება აქტიურ პოლიტიკაში დაბრუნების თაობაზე. ეს იყო ერთი წლით ადრე, ბოლო საპარლამენტო არჩევნებამდე და რა თქმა უნდა, ამ მოვლენამ, მისმა დაბრუნებამ შეასრულა განსაკუთრებული როლი ჩვენს ქვეყანაში სტაბილურობის შენარჩუნებაში და იმედიც გააჩინა. რა თქმა უნდა, კი, ანუ ჩვენ გვქონდა მანამდეც რთული სამი წელიწადი და რა თქმა უნდა, მან ჩაუყარა საფუძველი ყველა იმ, ასე ვთქვათ, მიმართულებას, რომელმაც შეგვაძლებინა ჩვენ იმ სამი წლის განმავლობაშიც სირთულეების დაძლევა და 2024 წელი იყო ამ ყველაფრის კულმინაცია. მისი დაბრუნება ყოველთვის ნიშნავდა და ნიშნავს, რა თქმა უნდა, გუნდის თვისებრივ გაძლიერებას, ფუნდამენტურ გაძლიერებას და დღეს თუ ჩვენ ვინარჩუნებთ მშვიდობას, სტაბილურობას, ქვეყნის ეკონომიკა ვითარდება თანმიმდევრულად, ეს არის ყოველთვის მისი დამსახურება პირველ რიგში და მომავალშიც, რა თქმა უნდა, ბატონ ბიძინას ფაქტორი განაპირობებს ქვეყნის სტაბილურ გზისმთვალს და განვითარებას. ასეთი კითხვა მაქვს. პრემიერის დღის რუტინა როგორია? ნუ სტანდარტულად დღის განმავლობაში უშუალო სამუშაო პროცესს ეთმობა ხოლმე რაღაცა მინიმუმ 12, 13, ხანდახან 14 საათი. ნუ არის სხვადასხვა ტიპის, ასე ვთქვათ, სხვადასხვა შინაარსის დღეები. ძალიან ბევრია. აი დილა როგორ იწყება მაგალითად? ნუ დილას გააჩნია არის ხოლმე შეხვედრები, შეხვედრებით იწყება ხოლმე ხშირად შეხვედრები, ეს შეხვედრები სხვადასხვა ტიპის არის. შეიძლება დილა დაეთმოს რაღაცა პოლიტიკური საკითხების დაგეგმას. ნუ მანამდე უფრო მეტად ვახერხებდი ხოლმე სამუშაოს მიღმა, საკუთარი თავისთვის მოსვლას. ხო, მერე ცოტა გამიჭირდა. მაგალითად მანამდე ვარჯიშსაც ვუთმობდი დროს. დღეს? აი ახლა განვაახლე სხვათა შორის ერთი კვირაა და მოვახერხე ორი კვირა, უფრო სწორად მოვახერხე რამდენჯერმე ოთხჯერ თუ ხუთჯერ. რაც კი დარბაზში მისვლა, მანამდე ეს ერთი წელი ძალიან გამიჭირდა, მანამდე ვარჯიშობდი. შემდეგ შარშანდელი თებერვლიდან გამიჭირდა და ეხლა მოვახერხე ერთ წლის თავზე. ამ რეჟიმის აღდგენა მნიშვნელოვანია ძალიან იმისთვის, რომ ენერგიაზე იყო და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, პროდუქტიულობაზეც აისახება, როდესაც ხარ მეტ ენერგიაზე, რა თქმა უნდა, საბოლოო ჯამში საქმეც უკეთესად გამოდის. მე სადღაც, არ ვიცი, ინტერნეტ სივრცეში ნანახი მაქვს ასევე კადრები, რომ ფეხბურთის თამაშიც გიყვართ. კი. მერე ცოტა მოხმა შემაწუხა და კადრები უფრო. ეხლა სხვათა შორის კალათბურთს ვთამაშობთ ხოლმე უფრო. მართლა? კი. პერიოდულად ვახერხებთ ხოლმე ორ კვირაში ერთხელ სადღაც საშუალოდ. მაგრამ ნუ დარბაზი არის ის, რაც მინდა რომ რეგულარულად გავაგრძელო, იმიტომ რომ მართლა ენერგიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონო ირაკლი, სპორტი ვახსენეთ და ისე მოხდა, რომ თქვენი პრემიერობის დროს ამ ჯერ ძალიან ხანმოკლევადაა ხო, ერთი წელი და რამოდენიმე თვე არის სულ რაღაც, მაგრამ ამ ხნის განმავლობაში ძალიან ბევრი სპორტული მიღწევა მოხდა ჩვენი სპორტსმენების მიერ, ხო? ამ საკითხში რამდენად ხართ ჩართული ზოგადად და ამ რაკურსით რო შეხედოთ, რაზეა დამოკიდებული სპორტსმენების წარმატება? ნუ ჩართულობას რაც შეხება, პრინციპში ემოციურად ვარ ჩართული, შემიძლია გითხრათ, რომ იგივე ფეხბურთი რო ავიღოთ, კალათბურთი, რაგბი, 90-იანი წლებიდან პრაქტიკულად თამაში არ გამომიტოვებია, თუ ქვეყანაში ვიყავი ან სხვა მიზეზი არ იყო. სულ დავდიოდი თამაშებზე. ასე ვთქვათ, გულმხურვალე პირველი პროფესია თან ამას განსაკუთრებულად ხელს სპორტული ჟურნალისტიც ვიყავი. მათ შორის პირველ რიგში ეს ჩემი პირველი სამსახურიც ავირჩიე სწორედ სპორტის მიმართებით. განსაკუთრებული სიყვარულის გამო და მოკლედ გულშემატკივრობ მთელი ეს წლებია ერთგულად 30 წელიწადზე მეტია ჩვენს ნაკრებებს, ჩვენს გუნდებს, ჩვენს სპორტსმენებს. და ნუ დღეს მადლობა ღმერთს გვაქვს განსაკუთრებული ეტაპი ჩვენი სპორტის განვითარების კუთხით და გვაქვს უპრეცედენტო წარმატებები, ხო, ჩვენ კამპანიურადაც ვსაუბრობდით იმაზე, რომ 30 წლის თავზე სხვადასხვა მიმართულებით მივაღწიეთ ყველაზე მაღალ შედეგს, ხო, რაც გვაქვს ფეხბურთში ევროპაზე გასვლა, ფეხბურთელები გავიდნენ მსოფლიოზე და 16 გუნდ შორის მოხვდნენ, რაც წარმოუდგენელი წარმატებაა, ხილბურთელები გავიდნენ ევროპაზე, წყალბურთელები მსოფლიოზე, ევროპაზე, რაგბიშიც ექვსი ერის გუნდების დამარცხება იყო წარმოუდგენელი, 90-იანებში ცოტა უფრო გვიან და ახლა უკვე ორ გუნდთან მივაღწიეთ ასეთ წარმატებას. სპორტი ვითარდება, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ნუ ერთი რომ ჩვენ პატარა ქვეყანა ვართ და ჩვენ სხვა მიმართულებით დიდი ბრძოლების მოგება, რა თქმა უნდა, გაგვიჭირდება და სპორტი არის ის, სადაც პატარა ქვეყანას შეუძლია მიაღწიოს ძალიან დიდ წარმატებებს და რითაც განსაკუთრებულად შეუძლია იამაყოს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ამიტომ ვფიქრობ, რომ სპორტს განსაკუთრებული ყურადღება უნდა დაეთმოს და გარდა ამისა სპორტი ნიშნავს, რა თქმა უნდა, ერის ჯანმრთელობას, ახალგაზრდების ჯანმრთელობას, სწორ ცხოვრების წესს და ამ კუთხითაც, რა თქმა უნდა, სპორტი იმსახურებს განსაკუთრებულ ყურადღებას. და ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად ვცდილობთ და დავაფასოთ ყველა ის მიღწევა, რაც აქვს ქართულ სპორტს, ჩვენს სპორტსმენებს, ჩვენს გუნდებს. და მეორე, რასაც ვაკეთებთ, სპორტული ინფრასტრუქტურის განვითარებაში გვინდა მსხვილი ინვესტიციის ჩადება. ეს მოიცავს პირველ რიგში მულტიფუნქციურ სპორტულ ცენტრებს, რაც განკუთვნილი იქნება მაღალი მიღწევების სპორტისთვის და ასევე მასობრივი სპორტისთვის. გვჭირდება ასევე ფეხბურთისთვის, კალათბურთისთვის, სხვა სახეობებისთვის, განსაკუთრებით ბავშვთა სპორტის განვითარებისთვის, სახლი ინფრასტრუქტურის განვითარება და ჩვენ უკვე დავაანონსეთ 2 მილიარდიანი პროგრამა, რომელიც ამისათვის განხორციელდება, უნდა შევიდეთ ყველა მუნიციპალიტეტში და ყველგან უნდა ვიზრუნოთ სპორტის განვითარებაზე, განსაკუთრებით ბავშვების ჩართვაზე სპორტში. საკუთარი შვილებიც ორივე სპორტით არიან დაკავებული. ერთი დადის წყალბურთზე, მეორე დადის ფეხბურთზე, ხო? კი. როგორც მამას, თუ გიფიქრიათ იმაზე, ან თუ გიოცნებიათ, რომ რომელიმე მაინც აირჩიოს პროფესიული სპორტის კარიერა და პროფესიონალი სპორტსმენი გამოვიდეს. მე ძალიან გამიხარდება, ეს თუ ასე მოხდება. უფროს ნაკლებად, მაგრამ პატარას აქვს სურვილი, რომ პროფესიულად გაყვეს ფეხბურთს, სპორტს და ნუ რა ვიცი, ეს მხოლოდ ბედნიერება, ეს შემიძლია გითხრათ. მე თვითონ მქონდა ასეთი ბავშვობაში ყველა რაღაცაზე ოცნებობთ სხვადასხვა მიმართულებით და ჩემი ერთ-ერთი ოცნება იყო ეს, რომ პროფესიულ სპორტს გავყოლოდი, თუმცა ნუ რთული. კი, ფეხბურთი ყველაზე მეტად, თუმცა ნუ რაგბიზეც დავდიოდი და იქაც. თუმცა ნუ რთული პერიოდი იყო და მალევე მომიწია, მერე გერმანიაში წავედი და მალევე სამწუხაროდ ჩამოვშორდი, ასე ვთქვათ, აქტიურ სპორტულ დატვირთვას, მაგრამ ეს ოცნება მქონდა ბავშვობაში. რამდენად იცლით შვილებისთვის, რამდენად გაქვთ ფუფუნება დროის გამოყოფის? ნუ მაქსიმალურად ვცდილობ, თუმცა ყოველთვის ადვილი არ არის. ნუ ასე ვაკომპენსირებთ ხოლმე, როცა ვერ ვახერხებთ რა, სხვა ვითარებაში, ასე ვთქვათ, დროის გატარებას ბავშვებთან ერთად, მოგვი ან სამსახურში, ან სტადიონზე ერთად, ან სადმე ვართ ხოლმე, რაც არის კომპენსირების ერთგვარი საშუალება. თუმცა ნუ რთულია, რა თქმა უნდა, შეთავსება, მაგრამ ნომერ პირველი პრიორიტეტი ჩემთვის პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის. ანუ თუ მაქვს შანსი, რომ თავისუფალი დრო გამოვნახო, პირველი პრიორიტეტი არის ბავშვებთან ურთიერთობა. მე ვიცი, რომ დღეს კვირა და დღესაც ელოდებით, ხო მათ? ხო, ნუ კვირა დღე ამ კუთხით კიდევ უფრო იოლია, შეხვედრები ნაკლებია ხოლმე. მაშინ მე მინდა გთხოვოთ, რომ ესეთი რამე გავაკეთოთ, რომ თქვენ შეხვდებით ეხლა თქვენ შვილებს ცოტა ხანში და მერე მე მათ გავესაუბრები. ძალიან კარგი. სალამი გეგა და ნიკო. აბა როგორ ხართ? კარგად. ჯერ მითხარით აქ რა სიხშირით მოდიხართ ხოლმე მამასთან? საკმაოდ ხშირად მოდივარ, როცა გვეძლება შანსი, როცა ჩვენც თავისუფალი ვაქვთ რო და მამაცაც არ აქვს ისეთი დატვირთული გრაფიკი და დღე ვცდილობთ რომ მოვიდეთ, იმიტომ რომ სახლში წასვლას მოწყენას გვეჩვენია აქ მოვიდეთ და ვისაც ვიცნობთ ბიჭებთან და მამასთან ერთად ვიყოთ, მეტი დრო გავატაროთ. მამა როგორია, აბა დამიხასიათე რამდენიმე სიტყვით. სრუნველი. შრომის მოყვარე. და კეთილი. აი მზუნველობა რაში გამოიხატება მაგალითად მომიყენე? ანუ იმის მიუხედავად რომ დრო არა აქვს, მაინც ცდილობს რომ მაინც მაქსიმალურად ჩვენთან იყოს და სად გიყვარს ხოლმე ყველაზე მეტად მამასთან ერთად ყოფნა? ალბათ ზღვაზე. ზღვაზე, ხო? დიახ. მე კი ვიცი ხა რა პასუხსაც გამცემთ, მაგრამ ყველაზე ხშირად რაზე საუბრობთ ხოლმე მამასთან? სხვადასხვა რაღაცებზე, სპორტზე ხშირად საუბრობთ. აი, მე ვიცოდი მაგას რომ მეტყოდი. საერთოდ ყველაფერს ვეხებთ, მაგრამ უმეტესად სპორტზე და პოლიტიკაზე. პოლიტიკაზეო. კი. შენ როგორ ფიქრობ ისე გეგა, აი რო უყურებ მამას, გინდება რომ გახდე პოლიტიკოსი მომავალში? ნუ ადრე რო კითხათ, ალბათ უარს ვიტყოდი, მაგრამ რაღაც დადებით მხარეები და უარყოფითი მხარეები აქვს. აბა მითხარი დადებითი რა აქვს და უარყოფითი რა აქვს? უარყოფითი რა თქმა უნდა რომ დრო არ გაქვს. ნუ შეიძლება სხვადასხვა აზრების და განსხვავებული იდეების გამო ზოგს არ მოწონს, ზოგს მოწონს და იმის მიუხედავად იმისა, ხო? ნუ აღარ. აღარ. თავიდან ძალიან ადრე მახსოვს ქერისუბანში რო იყო პირველად, მე რატომღაც ძალიან ვინერვიულე და მერე მივეჩვიე და მეც ვხალისხობ ხოლმე. შენ? მე ეს? თავიდან მაგრა ვინერვიულე. არ იყოს ასე. ეხა აღარ გაქვს რეაქცია. ეხა არა, ვხალისხობ. და ხო ჩანს რომ დამუსახურებელია თქვათ და მაგას მნიშვნელობა აღარ აქვს. შენ მითხარი ეხა ეგეთი რამე, ყველაზე ხშირად რა რჩევას გაძლევს ხოლმე მამა? ალბათ არ იჩხუბოთო ერთმანეთს, ხო? მოითმენი რომ იყოს. კი და წიგნი წაიკითხეთ. შენ დამიხასიათე, აბა გეგა მამა, ნიკომ დამიხასიათა უკვე, როგორია? სერიოზული. არა თან ძალიან გახსნილი და გულწრფელი. აი ესე გარედან თითქოს ჩანს რომ ძალიან სერიოზულია, რაღაცა არასოდეს არ იცინის, მაგრამ სახლში აი ჩვენთან მაგალითად ხან ხუმრობს, ხან ესე, ხან ისე და ძალიან ჩვეულებრივი ადამიანია, როგორც სხვები და შეიძლება უფრო გახსნილიც. ეხა მითხარით სამომავლოდ, ეხა ვიცი რომ რამდენიმე ენას სწავლობთ, ხო? აბა ჩამომithვალე შენ რა ენები იცი? ინგლისური და გერმანული. გეგა? ფრანგული, ინგლისური, ნუ ადრე ვსწავლობდი, მაგრამ ცოტ-ცოტა რუსულიც ვიცი და ქართული. გერმანული? გერმანული არა, ანუ ფრანგული, გერმანული გაიყო აქ. კარგი. თუ გიფიქრიათ იმაზე, სამომავლოდ რა პროფესიას აირჩევთ? მე ფეხბურთელი მინდა გამოვიდე. შენ დადიხარ ფეხბურთზე, ვიცი. რაღაცას თამაშობს. რა პოზიციაზე თამაშობ? ნახევარმცველი ვარ. ნახევარმცველი ხარ. ყველაფერში თავდასხმაც შეგიძლია სავარაუდოდ. მითხარი აბა შენი საოცნებო გუნდი? შენ რომ ბარსელონაში ვითამაშ. მე ძალიან მე რადგან ბარსელონას გულშემატკივრობდი, მაგიტომ ხა ნიკო პატარა ძმა რო არის, რა თქმა უნდა ნიკოც ბარსელონას გულშემატკივარი. შენ ვინ გინდა რომ გამოხვიდე გეგა? პოლიტიკოსი. პოლიტიკას წეღან ვერ ვთქვი, მაგრამ დადებით მხარე ის აქვს, რომ შეგიძლია რაღაც შეცვალო და რაღაც ვთქვათ უკეთესობისკენ წაიყვანო. ან ქვეყანა, ან მსოფლიოს შეიძლება. რა საინტერესოა, რას შეცვლიდი აბა შენ? აი ვთქვათ მამა რასაც აკეთებს, დაახლოებით იმას ვაკეთებ მე. მე ქვეყნის ეკონომიკური წინსვლა და ასე შემდეგ. კაი, ეხლა მითხარით მამას გამორჩეული თვისება რა არის? აი რაც ყველასგან განასხვავებს. რას ფიქრობ? ეს სერიოზულობა და თავშეკავებულობა. ხო, თავშეკავებულობა. იმიტომ რომ ბევრს ითმეს და ისე რომ რეაქცია არ აქვს. ნიკო, შენ რა სიტყვადი? არის ძალიან შრომისმოყვარე და ბოლომდე მიყავს საქმე. საუკეთესო დღე, რომელიც გახსენდებათ მამასთან ერთად გატარებული. ვისთვის რომელია? ნიკო რომ დაიბადა. ვაი. რა მაგარი პასუხი გამცა გეგა. ერთად ვიყავით მე და მამა. ველოდებოდით, როდის შეგვიძლია ნახვა. ელოდებოდი ძალიან? კი. ეგეთი არ მქონია, ალბათ თურქეთში რო ვიყავით, იქ კარგად გავატარეთ დრო და ეგ დამამახსოვრებია. ზღვაზე რო ისა გართობა უყვარს. მადლობა მინდა გითხრა, ძალიან საინტერესო ბავშვები ხართ და ისეთი პასუხები გაქვთ ზოგ ზრდასრულ ადამიანს, რომ შეშურდება და მადლობა, რომ ესეთი კარგები ხართ და გისურვებთ წარმატებულები გამოსულიყავით. მინდა რომ გისურვოთ სასახელო გაზრდილიყავით. აუ, ნახოთ აბა. შენ გინდა რომ ბარსელონაში მოხვდე, ხო? და ნახოთ აბა. ოცნებების სრულდება ბევრი შრომის შედეგად ამის მაგალითი გვაქვს ქვეყანაში ქართველი ფეხბურთელების სახით და არა მარტო ფეხბურთელების რა და მაგარი ბიჭები ხართ და მაგარი მომავალი უნდა გქონდეთ აბა. გეგა დადის გიტარაზე ხვიჩა მაღლაკელიძესთან. ესე იგი მე სრულიად შემთხვევით აღმოვაჩინე მას შემდეგ, რაც ერთ-ერთ ჩვენს ფორმატში პრაიმ შოუში იყვნენ სტუმრად მოსულები. გიხარიათ თუ არა, რომ აი ეს სურვილი გაუჩნდა პრაქტიკულად ამ შემთხვევაში გენეტიკური ხომ ამისგან? კი, რა თქმა უნდა, ძალიან. ძალიან უყვარს ხვიჩა და ეს დამატებითი სტიმულია მისთვის და ნიჭერია ესეც უნდა ითქვას, ანუ სმენა აქვს. ძალიან. სმენა აქვს ძალიან კარგი და ნებისმიერი ფორტეპიანოზეც უკრავს გიტარასთან ერთად და ნებისმიერი მელოდიის სიმღერის აწყობა შეუძლია იქვე, ანუ ყოველგვარი ასე ვთქვათ სირთულის გარეშე და ეს რა ვიცი ნიჭი მაქსიმალურად უნდა გამოიყენოს. მთავარი არ იზარმაცოს. ჩვენ წინა ჩაწერაზე ვისაუბრეთ თქვენს მუსიკალურ გემოვნებაზე. მუსიკალური კომპოზიცია, თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ იმ რეპერტუარიდან, რომელიც თქვენთვის ახლოა, რომელიც ყველაზე მეტად თქვენ შეგესაბამებათ. ცოტა რთული კითხვა. არ ვიცი, მე ვინც მახსენდება მუსიკოსებიდან, ვინც რაღაც ჩემ ხასიათთან თითქოს ახლოს არის, მე მგონი სტინგი. სტინგი? ხო, სტინგი მახსენდება პირველ რიგში, ვინც რაღაცა ხასიათით შეიძლება ახლოს. სტინგი საკმაოდ მელოდიურია და ხო, ისეთია რაღაცა, ცოტა რომანტიზმიც დევს მის კი, რბილი შემოქმედებაში. ხო. სტინგი მიყვარდა სხვათა შორის ძალიან. მიყვარდა რა ეხლაც მიყვარს, მაგრამ ბავშვობიდანაც რაღაცა. მინდა დაუბრუნდეთ ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებს და არაერთხელ მიფიქრია, რომ აი რა გახდა მიზეზი ამხელა წნეხის და მე ჩემი ვარაუდები მაქვს და მინდა რომ გაგიზიაროთ და მე რა თქმა უნდა მოვისმენ სინამდვილე რაში გამოიხედავ. ეხლა მე ვერავინ ვერას ვერ დამარწმუნებ და იმაში, რომ იქ სადაც ირაკლი კობახიძეა ქვეყნის პრემიერი, იქ რაიმე არა პროდასავლური შეიძლებოდა ყოფილიყო განზრახვებში, ხო, შინა განზრახვებში, დამოკიდებულებაში, მსოფლმხედველობაში, იმიტომ რომ მე მახსოვს თქვენ როგორ ყვებოდით იგივე გადაცემაში ამ ფორმატში წლების წინ თქვენს დამოკიდებულებაზე იმ წლებთან დაკავშირებით, რომელიც გერმანიაში გაატარეთ, ხო? ანუ შეუძლებელია სხვანაირად იფიქრო ადამიანმა. თუმცა, რა თქმა უნდა, ჩნდებიან ძალები, რომლებიც ან ჩემი აზრით, თუნდაც რომ ბუფერულ ზონად გაქციონ და ვიღაცეებმა ხელი მოითფონ. არ ვიცი, იქ იარაღზე იქნება თუ რაზე იქნება, მაშინ როდესაც, რა ქვია, ქვეყანაში ომი მიდის, იქ ძალიან ბევრი რესურსი იხსნება არაკეთილსინდისიერი ძალებისთვის, ხო, ადამიანებისთვის. ეხლა ყველას ერთად ვერ დაადანაშაულებ მაგაში, ხო? და მეორე, აი, რა მინდა რომ გითხრათ. იყო ერთ-ერთი მომენტი რამოდენიმე თვის წინ, როდესაც თუ არ ვცდები არაკონსტრუქციულ დამოკიდებულებას ჩვენი ქვეყნის მიმართ, მთავრობის მიმართ, ძალიან ხისტი პასუხი გაეცით. თუ არ ვცდები, ეს იყო გერმანიის კანცლერთან მიმართებაში და აი შინაგანად მე გამიჩნდა როგორი განცდა, იცით, რომ რა მაგარია, რომ ეს მომენტი ქვეყანაში დადგა ჩემს ქვეყანაში რა, იმიტომ რომ მე მახსოვს 90-იანები, მაშინ როცა თითქმის ყველა თითის ქნევით გველაპარაკებოდა. მაშინ, როდესაც თუ ევროპელმა რაღაცა თქვა, ეს იმას ნიშნავს, რომ არც უნდა გაანალიზო პირდაპირ, აი თვალდახუჭული ეს ყველაფერი შეასრულა. დღეს ჩვენს ქვეყანას თითქოს უკვე გაუჩნდა ყველანაირი რესურსი, რომ თქვას, რომ მე ესე ვფიქრობ, ჩემ ინტერესებში ეს არის და წამოიწია წინა პლანზე. ისეთი ღირებულება, როგორიც არის იდენტობა. ამ ღირებულებას, ამ სიტყვას თქვენ არაერთგზის ახსენებთ ბოლო დროის განმავლობაში. არის თუ არა ეს მიზეზი? ნუ პირველ რიგში მინდა გავიხსენო ის პროცესები, რომლებიც 80-იან წლებში გამოვიარეთ, ხო? მაშინაც რეალურად ქართული ხალხი ებრძოდა თავისი იდენტობისთვის, დამოუკიდებლობისთვის, სუვერენიტეტისთვის და ამ წლებშიც იგივე ბრძოლას გავდივართ ამ ბოლო წლებში. მაშინ ქართულმა ხალხმა აჩვენა ის, რომ მისთვის მთავარი ღირებულება არის მისი ეროვნული იდენტობის დაცვა და ქვეყნის დამოუკიდებლობა, ხო? იყო ძალიან რთული ბრძოლა და საბოლოო ჯამში ქვეყანამ მიაღწია დამოუკიდებლობას, თუმცა როგორც მირაბ კოსტავ ამბობდა, თავისუფლების შენარჩუნებისთვის ბრძოლა არის მუდმივი პროცესი და დღესაც ვართ, რა თქმა უნდა, ამ პროცესში. ნუ მით უმეტეს ვართ ძალიან მცირე ქვეყანა, პატარა ქვეყანა, მცირე მოსახლეობით. ასეთ დროს გამოწვევები არის უფრო მეტი ბუნებრივია. შესაბამისად დღესაც გვიწევს ბრძოლა იგივესთვის, ხო, ჩვენი დამოუკიდებლობის დასამტკიცებლად, სუვერენიტეტის დასამტკიცებლად, შესანარჩუნებლად, განსამტკიცებლად. ეს არის ის ბრძოლა, რაც წარიმართება. ვინც ეს ასე არ გააკეთა, ძალიან მძიმე პრობლემების წინაშე დადგა. ყველაზე უსამართლო ბრალდება რა მოგისმენიათ? თუნდაც აი შინაგანად, რაც ყველაზე აი ესეთი უსამართლობის შეგრძნების ყველაზე დიდი გამომწვევი იყო თქვენში, თქვენი მისამართით რაც მოგისმენიათ. ხო, რა ვიცი, აი მუდმივად ვრცელდება ხოლმე, უფრო ეს არის არა ბრალდებები, არამედ რაღაცა ცრუ ინფორმაცია, რომელსაც ავრცელებენ ხოლმე. რა ვიცი, სხვადასხვა არის მათ შორის რაღაც უმარტივი საკითხები, რომ თითქოს ჩემი, ასე ვთქვათ, მე ვიყიდე ბიუჯეტის ხარჯზე ნახევარ მილიონ დოლარიანი მანქანა, ამ დროს ეს მანქანა იყო ბევრად უფრო ადრე ნაყიდი, ვიდრე მე დავიკავებდი მთავრობის ხელმძღვანელის თანამდებობას. ნუ ასეთი რაღაცები მუდმივად ხდება ხოლმე. ერთხელ მოვიდა ჟურნალისტი და ამ საათთან დაკავშირებით ამისვა კითხვა, რომ საიდან გაქვს მილიონიანი საათიო და შემდეგ ვაჩვენე საათი და აღმოჩნდა, რომ სულაც არ არის მილიონიანი და ღირს, არ ვიცი, დაახლოებით 1000 ლარამდე. ნუ ასეთი რაღაცები ხშირად ხდება. ნუ დანარჩენი ხა რაც არის ეს ზოგადი ბრალდებები, რომ თითქოს ჩვენ რაღაც კურსიდან გადავუხვიეთ და ასე შემდეგ. ნუ ამას უკვე მიჩვეული ვართ, ხო? ანუ ამაზე ლაპარაკობს ჩვენ პოლიტიკურ გუნდთან დაკავშირებით ოპოზიცია 2011 წლიდან, ჯერ პარტიაც არ იყო შექმნილი, როცა დაიწყეს ამაზე საუბარი, არის უამრავი უსამართლო ბრალდება, ბუნებრივია და არის ზოგადად უსამართლო მიდგომა, ხო? ანუ იმდენად ჩემზე არ არის საუბარი პირადად, ხედავთ მაგალითად იმ გადაწყვეტილებებს, რომლებსაც იღებენ კონკრეტული სახელმწიფოები ან ევროპარლამენტის რეზოლუციები და ამ შემდეგ, ხო, ამაზე ხშირად გვისაუბრია. რა თქმა უნდა, ძალიან დიდია უსამართლობა, თუმცა ნუ როდესაც პოლიტიკაში ხარ, ამას ემოციურ დონეზე ეჩვევი. ნუ სხვა რამეა, რომ ამას პრაგმატულად, რა თქმა უნდა, უნდა დაუპირისპირდე, მაგრამ ემოციურ დონეზე რეალურად ეჩვევი ამ ყველაფერს და ნუ ბრაზს ნაკლებად იწვევს ხოლმე. და კიდევ ერთხელ ბრაზის კონტროლი არის მთავარი, ასე ვთქვათ, ხელოვნება, რასაც უნდა ფლობდეს, ბუნებრივია პოლიტიკოსი და აქაც მე ვფიქრობ, ბრაზი ასეთ შემთხვევებშიც არის საკმაოდ მოადგილე. ადამიანურად, ეხლა მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით, ერთის მხრივ ადამიანურად ძალიან სამწუხაროა ნებისმიერ შემთხვევას, როდესაც უყურებ, როცა ადამიანს აპატიმრებენ. ძალიან ასევე ადამიანურად ძალიან სამწუხაროა, როდესაც ხედავ, რომ შენი კოლეგა განუჩნევლად იმისა, იცნობ მას თუ არ იცნობ, რომ ის შეიძლება გისოსებს მიღმა იმყოფებოდეს, მეორეს მხრივ, რა თქმა უნდა, არც ერთი ქვეყნის სამართალდამცავი ორგანო არ გააბედინებს არავის ძალადობას, ხელის დარტყმას და ასე შემდეგ და სხვა საკითხია კიდე ის, რომ მე პიროვნულად ვიცნობ იმ ბიჭებს, რომლებიც თავის მოვალეობას ქვეყნის წინაშე პირნათლად ასრულებენ, იგივე არ ვიცი ხა რაც იგულისხმებოდა აჭარაშიც, იგივე თბილისშიც, იგივე მთელი ქვეყნის მასშტაბით და პირიქით, რომ არა ალბათ ძალოვნების ასეთი ალბათ პროფესიული, მაღალპროფესიული მიდგომა, შედეგი შეიძლებოდა სულ სხვა დამდგარიყო. კი, ნუ რაც შეეხება ზოგადად ამ პროცესებს, რაც გამოვიარეთ, როცა დაიწყო ეს ძალადობრივი შტურმი, 28 ნოემბერს, რა თქმა უნდა, ჩვენ გვქონდა სერიოზული შიში, იმიტომ რომ ასეთი მასშტაბის ძალადობის დროს შეიძლება ნებისმიერი მძიმე შედეგი დადგეს, ხო? მათ შორის მსხვერპლი, თქვენ იცით, მაიდანი მაგალითად უკრაინაში როგორ წარიმართა და რა შედეგები დადგა იმ პროცესების საფუძველზე, არაერთი ადამიანი, ათეულობით ადამიანი დაიღუპა, უამრავი დასახიჩდა და ეს შემდეგ. ნუ რისკები ყოველთვის არსებობს და მაქსიმალურ რისკზე უნდა გათვალო, ბუნებრივია, როდესაც საკუთარ, ასე ვთქვათ, ქმედებებს გეგმავ და ჩვენ ყველა რისკი გავთვალეთ და ჩვენი მთავარი ამოცანა იყო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, ნუ მსხვერპლის თავიდან არიდება, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი იყო მასშტაბი ძალადობის და რისკი იყო ძალიან დიდი. ნუ ეს იყო ნომერ პირველი ამოცანა და ასევე ნომერ პირველი ამოცანა იყო ის, რომ არც ერთი ადამიანის ჯანმრთელობას არ უნდა დატყვებოდა კვალი. ჩვენ გახსოვთ, რთული პროცესები გამოვიარეთ ასევე 20 ივნისის მოვლენების შემდეგ. მაშინ 7 ადამიანს დარჩა მძიმე კვალი ჯანმრთელობაზე, მათ შორის ორმა ადამიანმა თვალი დაკარგა. ნომერ პირველი ამოცანა იყო ჩვენთვის ასეთი შედეგის მაქსიმალურად თავიდან აცილება. და ნუ პრინციპში ეს ასეთი, ასე ვთქვათ, სულისკვეთებით იღებდა დავალებას თითოეული პოლიციელი. ნუ საბოლოო ჯამში დღეს კმაყოფილებით შეგვიძლია ვთქვათ ის, რომ ეს შედეგი იქნა მიღწეული, რომ არათუ მსხვერპლი არც ერთი ადამიანის ჯანმრთელობას არ დაატყო რაიმე კვალი იმ მოვლენებმა, რომლებიც წარიმართა. იყო რამდენიმე ძალიან მძიმე უსიამოვნო ინციდენტი, რა თქმა უნდა, რაც ასევე უნდა გავიხსენოთ, მათ შორის ერთ-ერთი იყო ჟურნალისტის მიმართ, ერთ-ერთი იყო რიგითი მონაწილის მიმართ, პროტესტის რიგითი მონაწილის მიმართ. ნუ, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია ესეთი, ასე ვთქვათ, ინციდენტების თავიდან აცილება, მთიელურად, რა ვიცი, ხო კი და ადამიანურად ძალიან განვიცდიდით ყველა მაგას. კი, რა თქმა უნდა, ათასობით ადამიანი როცა არის ჩართული, რაღაცა იგივე პროტესტის წინააღმდეგ ქმედებებში, იქ შეიძლება ვიღაცას ნერვები მოუმტყუნოს და ეს შემდეგ, ასეთი რამ არ არის, რა თქმა უნდა, გამორიცხული, პოლიციელიც ჩვეულებრივი ადამიანია, მასაც აქვს ემოციები და ნუ მოხდა ორი ასეთი მძიმე ინციდენტი პირველ დღეს, მეორე დღეს. ნებისმიერი, ასე ვთქვათ, უარყოფითი მოვლენიდანაც უნდა მიიღო მაქსიმალური სარგებელი და ეს დაგვეხმარა ჩვენ იმაში, რომ უკვე კონკრეტულ ინციდენტებზე დაყრდნობით კიდევ უფრო მკაფიოდ მიგვეცა, ასე ვთქვათ, ინსტრუქციები პოლიციელებისთვის, რა არ უნდა მომხდარიყო და საბოლოო ჯამში ამან იმოქმედა და მესამე, მეოთხე, მეხუთე დღე, მიუხედავად იმისა, რომ მძაფრდებოდა აგრესია და ასე ვთქვათ, ძალადობა, ამ დღეებში უკვე ასეთი ინციდენტები აღარ გამეორებულა. ნუ ეს არის ბუნებრივია სახელმწიფოს პასუხისმგებლობა. ყოველთვის იდეალურად არ გამოდის, მაგრამ ნუ ინციდენტები ხდება ხოლმე, მაგრამ მთავარი ამოცანა რაც იყო ჩვენთვის, ეს მინიმალური ამოცანა, რომ არც მსხვერპლი არ ყოფილიყო და არც, ასე ვთქვათ, რაიმე მძიმე კვალი არ დატყობოდა, ზოგადად წილვადიანი კვალი არ დატყობოდა ვინმეს ჯანმრთელობას, ეს ამოცანა შესრულდა. ამისთვის მადლობა ეკუთვნის თითოეულ პოლიციელს და მადლობა ეკუთვნის, რა თქმა უნდა, ხელმძღვანელობას, მინის თითოეულ ხელმძღვანელ თანამდებობის პირს. ადამიანები იგივე თქვენს გარშემო, რომლებიც ელოდებიან ხანდახან სად წაუცდება ფეხი და სად დაუშვებ შეცდომას, ხო? ალბათ გქონიათ ეს შეგრძნება, ალბათ უკვე შემდგომ იმ ადამიანებისგან, რომლებიც დღეს თქვენ გარშემო აღარ არიან, არა? ხო, იყო წარსულში ასეთი რთული მომენტები, კიდევ ახლა გავიხსენებ პირველ რიგში 2016 წლის მოწვევის პარლამენტს. კი, რთული პროცესები იყო ძალიან, გარეთაც გამოდიოდა ეს ყველაფერი და ეს ადამიანურადაც ძალიან რთულია, ხო? ანუ მეროდ უფრო მარტივია დაუპირისპირდე გარედან შეტევას, გარედან თავდასხმას, როდესაც გუნდის შიგნიდან მოდის თავდასხმა, ეს არა მარტო, ასე ვთქვათ, პრაქტიკული კუთხით, ემოციურადაც ბევრად უფრო რთულია და ნუ ეს რთული პროცესები გამოვიარეთ, თუმცა დღეს ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, საფუძველი იმისა, რომ ჩვენ წარმატებული ვართ, როგორც გუნდი, არის ის, რომ ეს ყველაფერი წარსულში მოვიტოვეთ და დღეს გუნდი არის ერთიანი და ძლიერი, როგორც არის. და კიდეა სადა ისახება იმაში, რომ აღდგა კომუნიკაცია პრემიერსა და ინსტიტუტებს ვგულისხმობ, პრეზიდენტის ინსტიტუტს შორის რა, იმიტომ რომ ბოლო დროს ძალიან ხშირად ჩნდებით სხვადასხვა ღონისძიებებზე პრეზიდენტთან ერთად, ამასთან დაკავშირებით რა შეგიძლიათ რა თქვა? ეს არის, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი. მე რამდენჯერმე ვთქვი და ახლა შემიძლია გავიმეორო, რომ 20 წელი ჩვენ არ გვეღირსა ღირსეული პრეზიდენტი. და ახლა არის სრულიად განსხვავებული ვითარება, ჩვენ გვყავს ღირსეული პრეზიდენტი, ჩვენს ქვეყანას ყავს ღირსეული პრეზიდენტი და რა თქმა უნდა სახელმწიფოსთვის არის მნიშვნელოვანი ის, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი ფუნქციონირებდეს სწორად, კონსტიტუციის შესაბამისად, პრინციპების შესაბამისად და იყოს ჯანსაღი ურთიერთობები პრეზიდენტსა და სხვა სახელმწიფო ორგანოებს შორის და დღეს მადლობა ღმერთს გვაქვს ასეთი ვითარება და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერი ასევე გაგრძელდება. ვინ არის თქვენი საუკეთესო მრჩეველი? ნუ რაც შეეხება ჩვენი გუნდის საპატიო თავმჯდომარეს, ის თვითონ არის, ასე ვთქვათ, ლიდერი და ამიტომ მრჩევლად მისი, ასე ვთქვათ, მოხსენება შეიძლება არ იყოს რელევანტური, თუმცა თუ იმ კუთხით შევხედავთ ამას, რომ საიდან შეიძლებოდა მიმეღო მე ყველაზე მეტი გამოცდილება და რაღაცების ცოდნა და გარკვეული უნარები, ეს იყო, რა თქმა უნდა, ეს ადამიანი და მისი ნაბიჯების დაკვირვება. ანუ ძალიან დიდ ცოდნას იღებ, როდესაც აკვირდები იმას, თუ როგორ მოქმედებს ეს ადამიანი, როგორ იღებს გადაწყვეტილებებს, როგორ მსჯელობს სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით, რთულ საკითხებთან დაკავშირებით. ანუ ვინც სწორად აკვირდება მის, ასე ვთქვათ, საქმიანობას, მას შეუძლია, რომ ძალიან დიდი გამოცდილება და ცოდნა მიიღოს სხვადასხვა თემასთან დაკავშირებით. ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ის პირველ რიგში არის გუნდის ლიდერი, ყველასთვის არის მრჩეველიც, იმიტომ რომ უბრალოდ მხოლოდ მისი დაკვირვებაც, მისი საქმიანობის დაკვირვებაც არის საკმარისი იმისათვის, რომ შენ ძალიან დიდი ცოდნა შეიძინო. გარდა ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახიდან რჩევებიც, ბუნებრივია. მაქვს ასევე იმის ფუფუნება, რომ ოჯახის წევრი იყო მამაჩემი უშუალოდ ჩართული პოლიტიკაში და რა თქმა უნდა მისი მოსმენა არის ძალიან საინტერესო. და ნუ ზოგადად ადამიანისთვის მრჩეველი არის ყველა ის ადამიანი, ვისთან ერთადაც აკეთებს საერთო საქმეს. და ამ კუთხით გუნდის თითოეული წევრი არის პირადად ჩემთვის და თითოეული ჩვენგანისთვის მრჩეველი. მსჯელობაში იბადება ყოველთვის, ასე ვთქვათ, ჭეშმარიტება და ერთმანეთის მრჩევლები ვართ ჩვენ, ასე შეიძლება ითქვას. გუნდში, სამთავრობო გუნდში იგივე ჩვენ გვყავს განსაკუთრებული პროფესიონალიზმით გამორჩეული ადამიანები. მაგალითად ლევან დავითაშვილი, რომელიც არის ეკონომიკის საუკეთესო ექსპერტი ჩვენს ქვეყანაში, არა მარტო საუკეთესო ხელმძღვანელი თავისი სფეროსი, არამედ არის ერთ-ერთი საუკეთესო ექსპერტი ამ დარგის ჩვენს ქვეყანაში და რა თქმა უნდა, როდესაც ასეთი ადამიანი არის გუნდში, რჩევები არ აკლია გუნდის არც ერთ წევრს და ეს შემდეგ, ხო, ანუ სხვადასხვა გუნდის წევრზე შეიძლება იგივეს თქმა, ძალიან ღრმად რო არ შევიდე ამ მაგალითებში. ბატონო ირაკლი, მშობლების შესახებ ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ ქალბატონ თამარზე და ბატონ გიორგიზე და ერთ ასეთ კითხვას დაგისვათ, განსაკუთრებული დაძაბულობის დროს რამდენად გრძნობდით, რომ ისინი თქვენზე ნერვიულობენ? ნუ ალბათ კი ცდილობენ ხოლმე არ შეიმჩნიონ, მაგრამ ნუ ბუნებრივია, აბსოლუტურად ბუნებრივია, რომ როდესაც რაღაცა რთული ვითარება ქვეყანაში პოლიტიკურად, რა თქმა უნდა, შეუძლებელია, რომ არ ენერვიულო მშობელმა მით უმეტეს. თუ მიუხედავად იმისა, რომ ცდილობენ არ შეიმჩნიონ, ნუ ალბათ ასე იყო ყოველ ჯერს. გურმანი ხართ? კი, სხვათა შორის და გამოწვევაა ჩემთვის, იმიტომ რომ თან მუდმივად ვცდილობ, რომ მაკონტროლო საკუთარი, ასე ვთქვათ, ფიზიკური მდგომარეობა, წონა, ისე კი, აი და რა გიყვართ განსაკუთრებულად? რა ვიცი, ბევრი ქართული სამზარეულო, რა ვიცი, ბევრი კერძია ესეთი. არის რამე გამორჩეული? რა ვიცი, თვითონ გააჩნია როგორ არის გაკეთებული, ხო, სიტყვას ხაჭაპური თუ არის კარგი გაკეთებული. არა, თავად თუ აკეთებთ? მე სხვათა შორის გერმანიაში როცა ვცხოვრობდი, მაშინ ვისწავლე რაღაცეები. და სხვათა შორის ცუდად არ გამომდიოდა, ნუ სხვების შეფასებითაც. ნუ ეხლა ნაკლებად, რა თქმა უნდა, თუმცა მოკლედ ეს გამოცდილება მაქვს 3 წელი, რაღაცეებს ჩემით ვაკეთებდი. შვილებს მთავარ რჩევას, რასაც აძლევთ, არის წიგნების კითხვა. თავად ბოლოს რა წაიკითხეთ და საყვარელი მწერალი ვინ გყავთ, ეგეც საინტერესოა. მილან კუნდერა სხვათა შორის, ეს არის ბოლო წიგნი, რაც წაკითხული მაქვს. უფრო სწორედ ეს არის ბოლოს წინა წიგნი. და ბოლოს წავიკითხე თემურ ბაბლუანის არაჩვეულებრივი რომანი, რომელიც ძალიან ამერიკაში მიფრინავდი, სამწუხაროდ ისე ვერ ვახერხებ წაკითხვას, გონდა რაც თვითმფრინავში წავიკითხე და თემურ ბაბლუანის რომანიც და ისე ჩამithრია, რომ ანუ უკანა გზაზე დაახლოებით ერთ საათში მქონდა დამთავრებული, ანუ ერთი გზა და უკანა გზის ერთ საათი მეყო იმისათვის, რომ საკმაოდ მოცულობითი რომანი წამეკითხა და ძალიან ყველას ვურჩევ ამ რომანის საკითხი, უნიჭერესი ადამიანია თემურ ბაბლუანი, იცით. გაუხარდება რეჟისორი. და ანუ წიგნიც აქვს არაჩვეულებრივი, ძალიან საინტერესო. საყვარელი მწერალი ვინ არის? ბევრია ასეთი, მაგრამ ემოციურად და აი ყველაზე მეტად ვინც მახსენდება არის სელინჯერი. რაღაც ეტყობა ისეთ ასაკში წავიკითხე, კი, სელინჯერი, ნუ ცნობილი თამაში ხანაში, აი ემოციურად ყველაზე მეტად აი ეს ნაწარმოები და ეს მწერალი მახსენდება. ერთი ესეთი კითხვა მაქვს კიდე. თქვენ ახსენეთ წინა ინტერვიუში, რომ არ გიყვართ ხმამაღლა სიცილი საჯაროდ. ვცდილობ თავის შეგ. უხერხულობა ოფიციოზის დროს, რომელიც რაღაც ცოტა კომიკურიც იყო და გახსოვთ. ბოლოს ჩვენმა ფეხბურთელებმა ჩაგვაგდეს ცოტა უხერხულ მდგომარეობაში. სტუმრად ვიყავით ერევანში და ცოტა ზედმეტი ანგარიშით მოვიდეთ. მაინც მე უხერხულობას ქმნის, ბუნებრივია. ეს შეხვედრა თამაშამდე იყო თუ თამაშის მერე ფაშინიანთან? ამ ორი შეხვედრა თამაშამდე გვქონდა, ნუ მერე ერთად ვესწრებოდით თამაშს და მართლა მე კარგული უხერხულობა თან ახლავს ამ ყველაფერს, როცა სტუმრად ხარ და სამითნული ცოტა ესეთი ანგარიში იყო. წლების მერე მას შემდეგ რაც ხო დადგება მომენტი, რომ აქტიურ პოლიტიკაში აღარ იქნებით, ხო, შეიძლება ათწლეულების შემდეგ, როგორ გინდათ რომ გაიხსენონ პერიოდი ადამიანებმა მაშინ როცა თქვენ პრემიერი იყავით? რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ადამიანისთვის, რომელიც პოლიტიკაში არის ჩართული, რომ მისმა ასაქმენობამ კონკრეტული კვალი დაატყოს ქვეყნის განვითარებას. რა თქმა უნდა, მოვლენები დინამიურად ვითარდება და ჯერ ცნობილი არ არის საით წავა პროცესები. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ნებისმიერი მიზნის მიღწევა არის შესაძლებელი თანმიმდევრული პოლიტიკის და მოთმინების პირობებში. მათ შორის, რაც არის ჩვენი მთავარი ოცნება, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა. ესეც არის, მე ვფიქრობ, რეალური, თუ ჩვენ გამოვირჩენთ მოთმინებას და მოთმინებით თუ თანმიმდევრულად გავყვებით ჩვენს პოლიტიკას, ნუ სხვადასხვა ფაქტორზე იქნება, რა თქმა უნდა, დამოკიდებული ამ საკითხის გადაჭრა, თუმცა მოთმინებით და სწორი პოლიტიკით ყველაფერი არის შესაძლებელი. მე თუ შევძლებ, რომ რაღაც პატარა აგური დავდო ამ საქმეში, რა თქმა უნდა, ვიქნები უბედნიერესი. მაგით საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი, რომელიც პოლიტიკაშია ჩართული, უნდა ფიქრობდეს იმაზე, რომ მისმა საქმიანობამ ამა თუ იმ ფორმით ხანგრძლივი ვადით დატოვოს რაღაც კვალი, რაიმე კვალი ქვეყნის განვითარებაზე და იმედი მაქვს, რომ ამ ყველაფერში ჩემ წვლილს შევიტან. რასაც გულწრფელად გისურვებთ და მინდა აქვე საჯაროდ დაგიფიქსიროთ გულშემატკივრობა და მინდა გითხრათ მადლობა იმ სტაბილური გარემოსთვის, მშვიდობისთვის, მიუხედავად იმისა, მაინც პარალელურ რეჟიმში რაც ხდება, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არსებობს და ეს იგრძნობა რამხელა ძალისხმევის შედეგია, რამხელა სწორი ანალიზის და სწორი მიდგომების შედეგია, რომელსაც პირადად თქვენ თქვენს მეგობრებთან, თქვენს გუნდთან ერთად ახორციელებთ და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. ბოლო კითხვას ფეხბურთის შესახებ დაგისვამთ და ამით დავამთავრებთ. წელს ვინ გახდება საუკეთესო ფეხბურთელი, ვინ გონიათ? რა ვიცი, ამბობენ, რომ ყველაზე მეტი შანსი რაფინიას აქვს. თქვენც ისე ფიქრობთ? ხო, ალბათ საკმაოდ რეალურია. თუმცა მე არც ერთ წელს არ ჩარშან, არც წელს ამ გრძნობებს, ასე ვთქვათ, იმედი, რომ რაც შეიძლება წინ წაიწევს ხვიჩა კვარაცხელია, რომელმაც ერთხელ აუცილებლად უნდა მოიგოს და იმედია ძალიან მალე ოქროს ბურთი. აუცილებლად წარმატებები ხვიჩას და მადლობა თქვენ. მადლობა.